მე მქონდა ესეთი მაშინ წინადადება შემოტანის დროს, რომ დაუშვათ იმ თვეში, როდესაც დასწავლა იწყება, იმ თვეში თუ შეუსრულდა დაუშვათ 6 წელი, დაუშვათ 15-ში იწყება სწავლა და 27-ში შეუსრულდა ბავშვს, რომ მათი ყოფილიყო, მათ უფლება ქონოდათ სწავლის დაწყების, მაგრამ როგორც მე სამინისტრომ ახსნა და ფსიქოლოგებიც მოიშველიეს და ძალიან ბევრი ჯაბასი იყო ამაზე და გადაწყვიტა, რომ ესეთი თარიღი 6 წელიც კი ამბობდნენ არ არის მთლად საკმარისი იმისათვის, რომ ბავშვი შეუდგეს იმ შრომას, რასაც განათლების მიღება ჰქვია და მე დავეთანხმეთ ჩვენ ყველანი 5 წელი მართლა ძალიან პატარაა, ამას კატეგორიულად თუ ვარყოფთ ყველანი და მაშინაც კი იყო, როცა 5 წლის ბავშვი მართლაც ჩანთა მოკიდებული იქ ვერაფერი, ეს ძალიან რთული იყო ესა და ეს ძალიან სწორი გადაწყვეტილება იქნა. რაც შეეხება ახლა თვეების საკითხი, ეს უკვე რაღაც გარკვეული ჯაბასის საგანი გახდა, მაგრამ საერთო გადაწყვეტილება მე მივიღეთ, რომ რახანასია კი ბატონო შეუსრულდა 6 წელი და მხოლოდ 6 წლის ბავშვმა დაიწყო დაუშვათ სწავლა და ეს არის საბოლოო გადაწყვეტილება. მშობლები მესმის ახლა რაღაც გარკვეული ფიქრობენ და აგვიანდება რაღაც, მაგრამ უნდა ალბათ შევეჩვიოთ ამასაც, არ ვიცი, რომ ბავშვის ჯანმრთელობიდან, ბავშვის ფსიქიკიდან გამომდინარე, ბავშვის მომავლიდან გამომდინარე, როგორც ვირჩევენ, ესე ჯობია. მას ინდივიდუალურად ძალიან შორს წავალთ, ეხლა 6 დღის და 2 დღის, 5 წლის და 12-11 თვის. ესე ძალიან დავიფანტებით რა. იყო ჩემ დროსაც ხო ბავშვი 6 წლის სრულდებოდა, მივედით სკოლაში, 5 წლისა არა. და რაღაცა გარკვეული წესი უნდა ალბათ 1 წესი შემოვიღო და იმაზე შევთანხმდეთ და ნახოთ ეს პირველი წელია თუ რაღაცა ამან მართლა რაღაცა ისეთი შექმნა და მავნებელი აღმოჩნდა ბავშვისთვის, ფსიქიკისთვის, მაშინ შეცვლასაც არაფერი წინ არ უდგას, მაგრამ ამ ეტაპზე მე ეჭვება რომ ეს გაკეთდეს, იმიტომ რომ სწავლა უნდა დაიწყოს და უკვე დათვლილია ეს ყველაფერი, ეს საბიუჯეტო სახლებთანაც არის რა თქმა უნდა დაკავშირებული ყველაფერი, რამდენი ბავშვია, რამდენი მივა სკოლაში, ასე რომ ეს თალკი დამატებით კიდე პრობლემებს